მოდი პირდაპირ ასე დავიწყოთ, რატომ ვერ გახდა თავის დროზე და ვერც გახდება გიორგი გახარია ქართველი პეტერ მაგიარი თუ მადიარი. როგორც არის, არ ვიცი, ლათინურად მაგიარ წერია, როგორც მითხრეს, მადიარ იკითხება, რატო ჯერ ვერ გავარკვიე, თუმცა გავარკვევ ამას. გინდა მადიარი ავიღოთ, გინდა მაგიარი, მნიშვნელობა არ აქვს, ეს არის უნგრული მთავარი ოპოზიციური ძალის ლიდერი, რომელმა ძალამაც ვიქტორ ორბანს, ანუ უნგრეთის ჯერ კიდევ მოქმედ პრემიერ-მინისტრს და მის პარტიას ფიდესს მოუგო საკმაოდ კარგი, საკმაოდ მაგრად მოუგო. ანუ თითქმის აიღეს, თითქმის არა აიღეს, როგორც მე ვიცი, კონსტიტუციური უმრავლესობა უნგრეთის პარლამენტში. და ანუ ატეხილი არის ერთი ამბავი აქ, რომ აი უნგრეთის წყალი გადმოგრცხნოდეს, ის გადაგრცხნო, ნუ იქ უმძიმესი პოლიტიკური აფერისტები ვადო მაჭავარიანის თამადობით, ნუ ვეღარ მივედი იქამდე, სულ სხვადასხვა თემა მეკვეხება და ამ მძიმე პოლიტიკურ აფერისტზე, საშინელ პოლიტიკურ აფერისტზე, რომ ვიდეო ჩავწერო ცალკე, თუმცა მივალ მაგამდეც. თუმცაღა დღეს მინდა ვისაუბრო აი ზუსტად ამაზე, რომ მაგიარის თუ მადიარის შექმნის მცდელობა საქართველოში იყო რამდენიმე წლით ადრე, ვიდრე ეს გააკეთეს უნგრეთში და ეს იყო გიორგი გახარია. პარალელები რა შეიძლება გავაკეთოთ, ხო? პეტერ მადიარი არის იგივე ვიქტორ ორბანის მთავრობის, ვიქტორ ორბანის გუნდის, ვიქტორ ორბანის სახელმწიფო ხელისუფლების, სახელისუფლო გუნდის ერთ-ერთი ესეთი მწონიანი ფიგურა. ის მართალია არ ყოფილა იმ დონეზე აწეული, რა დონეზეც ბიძინა ივანიშვილმა ასწია გიორგი გახარია, მაგრამ საკმაო დონეზე იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უნგრეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში და კავშირთან, ევროპარლამენტთან მუშაობაში წამყვანი ფიგურა იყო პეტერ მადიარი და აი ცოტაღა აკლდა, რომ უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრი გამხდარიყო, ხო? და რომელი წელი იყო ზუსტად არ მახსოვს, მან განაცხადა, რომ არ მოსწონს ორბანის აი ეს ნაბიჯები ევროპასთან დაკავშირებული, გადადგა. სხვათა შორის მადიარის მეუღლე იყო მინისტრი, ასევე ორბანის მინისტრთა კაბინეტში ერთ-ერთი მინისტრი. გადადგა ეს მაგიარი და ნუ საბოლოო ჯამში კი იცით რაც ხდება, ხო? რატომ ვერ მოხდა? და ეხლა ბევრი, ასე ვთქვათ, ეს იმედმიცემული, მოდი ნუ ეხლა ყველას აკაცუკებს ნუ დავარქმევთ, მართლა არ არის ასე, გინდათ ეს ვისაც თქვენ აკაცუკებს ეძახით, მე საერთოდ ეგ ტერმინი არ მომწონს, და ნუ არა აკაცუკებიც, რომლებსაც რაღაცა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსაზრებების გამო ოცნება არ მოწონთ და არ უყვართ და არ გიждდებიან ოცნებაზე, ქართულ ოცნებაზე, აი ამბობენ, რომ აი ეს მოხდება საქართველოშიც. კიდევ ერთხელ გეუნებით, საქართველოში ეს არ მოხდება. ისევე როგორც მე მსგავსი ვიდეო ჩავწერე, როდესაც უკრაინაში ზელენსკი მოვიდა და აი საქართველოში ეს მოხდება, ანუ მანამდე კიდე ზელენსკი კი არა და მანამდე იუშენკო კი არა, რაგვარი იყო ის კაცო, იანუკოვიჩი ვინც გადააგდო, ასე ვთქვათ, ხო, ზელენსკი კიდე უფრო მერე მოვიდა, ხო, აი როგორც იანუკოვიჩი გაუშვეს, ისე გააგდებენ ამათაც. არ მოხდება ეს საქართველოში აი ევრომაიდანი მოხდა მერე, ხო, აი ეს არ მოხდება ხალხო ეს საქართველოში. მოლდოვაში ხდებოდა რაღაცა სანდუს მოსვლა, რაღაც თვი რო არა, აი მაშინაც იგივე იყო, აი საქართველოშიც ესე მოხდება. ხალხო, საქართველოს აქვს ერთი გამორჩეული, ყველასგან გამორჩეული ნიშანი. ჩვენ გადატანილი გვაქვს ნაცები, ჩვენ ნაცებგადატანილი ქვეყანა ვართ, ჩვენ ნაცებგადატანილი სახელმწიფო ვართ და ამას ვერ ითვალისწინებს ყველაზე მძიმე შეცდომა ოპოზიციის, რაც არის, ეს არის და ყველაზე უმძიმესი შეცდომა, რაც მთავარია, მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ოპოზიციაზე დაყრდნობით არ ვლაპარაკობ. რომ აი ნაცები მოbrunდებიან, ოჰ, კაი ერთი მაგით ის გაშინებს, ეს გაშინებს, არავინ არ მაშინებს. ევროპარლამენტი, ევროპა, ევროკონიუნქტურა, ევრობიუროკრატია აშკარად მეუმნება და მანიშნებს იმას, რომ ნაცების დაბრუნება არის ძალიან, ძალიან რეალური და საშიში. მე საერთოდ არ მეშინია იმის, რომ გამოვარდა ვიღაცა თინა ბოყუჩავა და აი იყვირა მიშას გაუმარჯოს ნაცებს დავაბრუნებ. სუფეხებზე ვკიდე, არც ის არ მაინტერესებს. აქეთ ამ მხრიდან ეს ქართული ოცნების ვიღაც რო გამოვიდა, დავუშვათ ირაკლი ზარქუა და მან აქ ჩვენ თუ არ ვქნებით ნაცები დაბრუნდებიან მაშინებს. არც ერთი ეს არც ერთი ჩემს არ არის არანაირი ფიგურა. მე უყურებ იმას, რას ამბობს ევროპარლამენტი, რას ამბობს ევრორეზოლუციები და იქედან პირდაპირ გვეუბნებიან ამას, რომ მათ ხელისუფლებაში უნდა დააბრუნონ მიხეილ სააკაშვილი და ნაცები, ხო? მსგავსი საფრთხობელა, ასე ვთქვათ, უნგრეთში არ ყოფილა. მე დარწმუნებული ვარ უნგრეთს, რომ მიშა სააკაშვილისნაირი, ნაცებისნაირი რამე ქონდეს გავლილი და პოზიციონირება იყოს ისე, როგორც პოზიციონირებდა ორბანი ამ შემთხვევაში და ხოლო ევროპიდან მოდიოდეს ის საშიშროება, რომ დააბრუნებენ იმ ნაცებს იქ უნგრეთში, უნგრელი ხალხი აუცილებლად ისე ორბანს მისცემდა ხმას, რითიც ჩვენთან ბიძინა ივანიშვილი აი საკმაოდ მაგრად ეფექტურად სარგებლობს და ეხლა რა ვქნა მერე იძახით რომ ნუ აძლევთ ხმას, ნუ არ სარგებლებთ. მე არ ვასარგებლებ, არა. აი ზუსტად აქ მივედი, ასარგებლებთ თქვენ. აი მაგალითად გიორგი გახარია, რომელმაც ვერანაირად ვერ უზრუნველყო ის, რომ ყოფილიყო თუნდაც ქართველი მადიარი. ამისთვის რა იყო საჭირო? გიორგი გახარიას უნდა მიეღწია თავის ევროპელ პარტნიორებთან და ამას ჰქონდა ძალიან სერიოზული მხარდაჭერა, პირდაპირ უჭერდა მხარს გერმანიის ელჩი, რავი, ძმაკაცივით 24 საათი ერთად იყვნენ და რავი, სხვადასხვა ქვეყნების ელჩები. გიორგი გახარიას ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ჰქონდა ევროპიდან და ევროსტრუქტურებიდან. თუმცაღა მან ვერ უზრუნველყო ის, რომ დაერწმუნებინა ევროპელები, რომ ნუ დებთ აი ამ რეალურ საშიშროებას, ნუ წერთ ამ რეზოლუციებში ამას, რომ აი მიშა სააკაშვილი მესამე პრეზიდენტი იტანჯება თუ რაღაც სისულელეები და სადაც პირდაპირ ჩანს, რომ უნდა დააბრუნონ ხელისუფლებაში, რა ქვია ეს მიშა და ქართული ოცნება. პირდაპირ ჩანდა გიორგი გახარიას, რომ მიეღწია იმის, რომ თავის ევროპელი პარტნიორები დაერწმუნებინა, რომ აი ეს მოაშორონ რა. გიორგი გახარია იქნებოდა ქართველი მაგიარი თუ მადიარი, თუმცა ნუ ვერ ქნა მან ეს, შესაბამისად მოხდა ის, რაც მოხდა და აწიც ასე მოხდება, გენაცვალეთ. ტრამპის მხარდამჭერას რაც შეეხება, ეს ვიქტორ ორბანისთვის საბოლოო ჯამში აღმოჩნდა მინუსი, ცუდი, იმიტომ რომ ტრამპმა დაიწყო, რა ქვია, ირანში ომი და ტრამპმა უკვე მიიღო ომების გამჩაღებლის, ასე ვთქვათ, იმიჯი. ომების გამჩაღებელი რო გიჭერს მხარს და შენ ამ დროს პოზიციონირებ იმით, რომ მე არ მინდა ომში ჩართვა, ანუ უკრაინის ომში არ მინდა ჩართვა და ამ დროს ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად და რომელსაც ეყრდნობი ის სხვადასხვა ომებს აჩაღებს მსოფლიოში. ეს არგუმენტი უკვე ხდება, როგორ იცი, აი არაფრის პირიქით. მინუსი გახდა ტრამპის მხარდაჭერა ორბანისთვის და ფაქტი იყო, რომ ორბანი წააგებდა. თუმცაღა კიდევ ვიმეორებ, თვითონ თემაც, რომ უკრაინის ომში ჩართვა სურს ვიღაცას, ბევრად უფრო სასაცილო და არადამაჯერებელი იყო, იმიტომ ხა ნატოს წევრი ქვეყანას, ნატოს წევრი ქვეყნის ჩართვა უნდა ომში ვიღაცას, უკრაინის ომში ცოტა სასაცილო და ისეთი ძალიან სუსტი არგუმენტია და ამის გამო ხალხი არ. საქართველოში ეს არგუმენტი კი ბატონო მუშაობს და ბევრად უფრო რეალურია და სწორია, რომ საქართველოს ჩართვა უკრაინის ომში ვიღაცას უნდა და მაგრამ აი აქ ცდებით ბატონო ოპოზიციონერებო, ეს კიდე არ არის იმხელა არგუმენტი, რასაც ეფექტურად იყენებს ოცნება. თქვენ გონიათ, რომ აი უკრაინის ომში ჩართვა ქართველებს, ქართველებს, საქართველოს დღეს დღევანდელ ქართულ სახელმწიფოს, ქართულ ხალხს ომში ჩართვის იმდენად არ ეშინია, რამდენადაც სააკაშვილის და მისი ჯალათების და მანიაკების ხელისუფლებაში დაბრუნების. არ მუშაობს არც ის, რომ ქართული ოცნებაც იგივეს აკეთებს, რასაც ნაცები აკეთებდნენ. არ აკეთებს ქართული ოცნება იმის მიასეცაც, რაც არ უნდა იძახოთ, რომ ვიღაცას სახის ძვლები დაუნტრიეს, თავპირი დაალეწეს, წამეს და რა, ტყუილია ეს ყველაფერი. ასევე არ მუშაობს რუსეთი. საქართველოს ისეთი საშინელებები აქვს ნანახი, რომ ომი დაიწყოს გვირჩევნია და ომში ჩაგვრთოს ვიღაცამ გვირჩევნია, ვიდრე სააკაშვილი და მისი ჯალათი, ახალაიები და მერაბიშვილები და ესეთები დაბრუნდნენ. ეს ფაქტია ხალხო და ეს უნდა ამას თუ ოპოზიცია არ გაითვალისწინებს, არანაირი უნგრეთი აქ არ მოხდება და ვერანაირი მაგიარი და მადიარი ვერ იქნება ვერავინ, სანამ ევროპა არ გააცნობიერებს იმას, რომ აღარ უნდა ჩაწერონ რეზოლუციებში ეს სააკაშვილის და მანიაკების დამცავი რაღაცები, ხა მანიაკებს მტენის ევროკავშირი, ხო? მანიაკებს მტენის ხელისუფლებაში. ამას ომის დაწყებაც მირჩევნია, რუსეთიც მირჩევნია, ჯალალედინიც მირჩევნია და ყველაფერი მირჩევნია. ეს ასეა. ასე რომ ტყუილად ელოდებით, აბსოლუტურად ტყუილად ელოდებით და პლუს ბიძინა ივანიშვილის ნუ რაღაც სერიოზული განუსაზღვრელი ავტორიტეტი, ხო? ძალიან ძალიან ტყუილად ელოდებით უნგრეთის ამბებს საქართველოში. აქ ცოტა სხვანაირად მოხდება, თუმცა რაზე დაყრდნობით და სანამდე გაქაჩავს ბიძინა ამ ყველაფერს მართლა არ ვიცი, გონიერ საქართველოს გისურვებთ მადლობა.